Dvani dici da atzvi, šeačere aneksija. Am sloganit ახალგაზრდებ მადრეს საერთაშორისო საზოგადოებას მიმართეს. Კონფლიქტის პირას სოფლებში მიმდინარე პროცესები დღეს ერთდროულად ქვეყნის შვიდით ქალაქში მდუმარე აქციით დაგმეს. განსხვავებული შიდა პოლიტიკური შეხედულებების მიუხედავად დღეს საერთაშორისო ორგანიზაციებს რეაგირებისკენ ცოცხალი ჯაჭვით მოუწოდეს. ხეთი ბრაჭული გიამბობთ. თავისუფლების მოედანზე შეკრებილი სტუდენტებისთვის თავისუფლების თემა დღეს ყველაზე აქტუალური იყო. დუმარე აქციით ხელი ხელჩაკიდებულმა ახალგაზრდებმა რუსული ანექსია გააპროტესტეს და ოკუპაციას არა კიდევ ერთხელ უთხრეს. შვიდობიანი გზით გვინდა გავაპროტესტოთ ის რაც ხდება დვანში დღეს და არა მარტო ეს. ჩვენი მთავარი გზავნილია შეაჩერე ანექსია. ეს ეხება იმ 20%-ს, რომელიც რუსეთის ფედერაციას აქვს ოკუპირებული. ახალგაზრდებმა რუსეთს ქვეყნის დეოკუპაცია საერთაშორისო საზოგადოებას კი ამ პროცესში მხარდაჭერა მოსთხოვეს. დღეს სიმბოლურ აქციაზე დედაქალაქში შეიკრიბა ყველა, განურჩევლად შიდა პოლიტიკური შეხედულებისა. სტუდენტები ამბობენ, რომ რუსულ ოკუპაციასთან მიმართებაში საზოგადოება ერთიანია. აქციის ჩატარებას ვაპირებდით დიდი ხნის განმავლობაში, თუმცა ძირითადი მუხტი მოქცა დვანში განვითარებულმა მოვლენებმა. ქვეყნის ერთიანობის სიმბოლური ჯაჭვიდან დღეს გზავნილები რუსეთმა მშობლიურ ენაზეც მიიღო. აქციის მონაწილე ბელორუსის მოქალაქემ ოკუპანტს მისთვის გასაგებ ენაზე ქვეყნის დატოვება მოსთხოვა. მე წარმოვადგენ ბელორუსის ახალგაზრდულ ორგანიზაციას. შევიტყვე, რომ ოკუპაციის წინააღმდეგ მსგავსი აქცია იგეგმებოდა. ვფიქრობ, მხარი უნდა დაუჭირო ასეთ აქციებს. ეს საკითხი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საქართველოს მოსახლეობისა და საერთაშორისო საზოგადოებისთვის. ცოცხალი ჯაჭვი დღეს ახალგაზრდებმა საოკუპაციო ხასთან ახლოს ქალაქ გორშიც გაავლეს. ამ ფორმით სტუდენტებმა ცხელი წერტილიდან თქვეს, რომ ქვეყნის ოკუპაციას არ შეეგუებიან. იმართება სრულიად საქართველოს მასშტაბით შვიდ ქალაქში, საუნივერსიტეტო ქალაქებში აქცია ჯაჭვის სახით. სტუდენტები დავდექით და პროტესტს უცხადებთ იმ ფაქტს, რაც ხორციელდება დღეს საქართველოს ტერიტორიაზე. გორისა და თბილისის გარდა გზავნილი შეაჩერე ანექსია კიდევ ქვეყნის ხუთ ქალაქში ისმოდა. მათთან ერთად ბათუმი, თელავი, ზუგდიდი, ქუთაისი და რუსთავი დღეს ოკუპანტის წინააღმდეგ კიდევ ერთხელ გაერთიანდა.